გამარჯობა მოგესალმებით ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე ძვირფასო ტელემაყურებლებო მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კვლავ მადლობა გადაუხადო ყველა იმ მოქალაქეს რომელიც გამოეხმაურა ჩვენ თხოვნას და გვერდში დაგვიდგა ფინანსური კრიზისის დროს შეგახსენებთ ვისაც გაქვთ სურვილი რომ გვერდში დაუდგეთ ჩვენს გადაცემას შეგიძლიათ იხილოთ ინფორმაცია ნებისმიერი ჩვენი ვიდეოს კომენტარებში ვანო შოუს Facebook გვერდზე და YouTube არხზე. აქვე დამატებულია სპეციალური რეკვიზიტები ემიგრანტებისთვის და შეგიძლიათ კომენტარებში ნახოთ. ნუ განსაკუთრებული მადლობა ემიგრანტებს გულშემატკივრობისთვის, აქედან მთელი გუნდის სახელით. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ. კანის ინტენსიური დატანიანებისა და სიჯანსაღისთვის ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. ვიწყებ მონოლოგს და მინდა გითხრათ რომ დღეს არ ვიწყებ ტრადიციულად სოლიდარობას რომ უცხადებდი სინდისის პატიმრებს. ნახოთ ირაკლი კობახიძის განცხადება და მიხვდებით რატომ არ ვიწყებ ამით. არავითარი დარბევები არ ყოფილა. ეს არის ტყუილი. გესმით ხალხო, ანუ ეს დარბევები ცემა ჩვენი გუნდის წევრი ორისეც ხა და ჯერ რომ დაარბიეს რომ ცემეს და მე რომ დაიჭირეს ეს ყველაფერი ტყუილი ყოფილა ხალხო. ტყუილი ახლა კაცი ამბობს და ხო არ აქვია ხო უნდა დავიჯეროთ ტყუილს ხო არ იტყვის ხო? სულ ტყუილად უცხადებდით სოლიდარობას სინდისის პატიმრებს. ნუ ერთი წლის განმავლობაში. ონისე სამსახურში მოდი დროზე გაცდენა თუ გინდო და მოგეფიქრები და სხვა რაღაცა კაცო. რას ჩააგდეთ ეს ქართული ოცნება უხერხულში და საერთაშორისო იზოლაციებში სანქციებსაც ტყუილ უბრალოდ უწესებენ. რის გამო? აი ამ ხელა სიცრუის გამო. ამათ მალე შეიძლება თქვა რომ ეს დარბევები კი არა, ეს იყო მსუბუქი მასაჟი სპეციალური რეზინის ჯოხებით და მაღალი წნევის წყლის აქვა სპა პროცედურებიო. ასობით სპეცრაზმელი რომ თითოეულა კაცს სემდა, ეგ ხალხისთვისაა დარბევა, თორე სპეცრაზმელისთვის ჩვეულებრივი დილის რუტინაა. დილის კარდიო ვარჯიში ხარებასთან ერთად. მართლაც რა დარბევა ეგ იყო ხალხო. ძირითადად სახისძვლები დაუმტრიეს ხალხს და ჟურნალისტებს თავები დაუტეხეს და დარბევა და ადამიანების დასახიჭრების გარჩევა ხო უნდა შეგეცნოთ. ხალხო, ყველაფერი ხომ არ უნდა გავაბუქოთ არა? მოდი გავმიჯნოთ დარბევა და დასახიჭრება. ორი სხვადასხვა რაღაცა არის. ორი სხვადასხვა. BBC-ის საგამოძიებო ჟურნალისტური სიუჟეტის შემდეგ ქართულ ოცნებაში ყველაფერს უარყოფენ რომ გამოიყენეს აკრძალული ქიმიური საშუალებები. ნახოთ რა კომენტარს აკეთებს ოცნების წევრი ლადო ბოჟაძე. ქიმიის ნუ გეშინიათ. წყალიც ქიმიურია და ქიმიური შემადგენლობა აქვს ყველაფერს საერთოდ. ანუ ქიმიური შემადგენლობა ყველაფერს ნუ გეშინიათ. ლადო მართალია. ქიმია ყველაფერი კაცო. რას ჭამთ, რას ვსვამთ, არ ვიცით ადამიანება. და თუ ამ მომწამლელი ელემენტების გამო აქციაზე გონება დაკარგეთ, ან თავბრუნ დაგეხმათ. ნუ გეშინიათ, ეგ დედამიწის ბრუნვის ბრალია. ფიზიკა ყველაფერი. ფიზიკა. ლადო მეცაც გეტყვით, ის წყალიც ქიმიაა თქვენ რომ გაქვთ შემდგარი. ახლა მთავარია ამ შემდგარი ქიმიური ნივთიერების შემდეგ, როდის მოხდება თქვენი ფიზიკური გასროლა ნიუტონის გრავიტაციული კანონიდან თავისუფალი აჩქარებით. გეუდრის GM შეფარდებული R კვადრატთან. აი ამას ველოდები. ძალიან საინტერესოა BBC-ის სიუჟეტზე სუსის გამოძიება, სუსმა დაიწყო გამოძიება, დაკითხა 90 ადამიანამდე მგონი და არც მეტი არც ნაკლები 4 დღეში დახურა საქმე. არანაირი ქიმიური ნივთიერება არ გამოუყენებიათ აქციების დარბევისასო. ასე სწრაფად ძვირფასო მეგობრებო კონცეფტს ჯერ არაფერი გამოუძიებიათ. თან 4 დღეში 90 ადამიანი დაკითხეს. ესე იგი მე როგორც ვიცი თითო ადამიანს დაკითხოს ხოლმე ზოგადად უნდა 1-4-5 საათი და ამათმა 4 დღეში 90 ადამიანი დაკითხეს. ანუ ასეთ რეზონანსულ საქმეს, რომელსაც BBC მთელი წელი იძიებდა და ფაქტებს დებდა, ამათმა 4 დღეში მოაყომარეს და დახურეს. ბიჭო, რეესტრში რომ რაღაცა საბუთი გინდა, იმას ჭირდება 5 სამუშაო დღე. და ამხელა რეზონანსული საქმე 4 დღეში რანაირად გამოიძიეთ გამაგებინე. მაგრამ პრინციპში ახლა ეს 4 დღე რა საჭირო იყო მართლა, ან ეს 4 დღეც რა საჭირო იყო. ხო, ნუ სუსის დასკვნა რა თქმა უნდა სარწმუნოა. ვერ შეედავებით. თქვენ ასწავლით ახლა მაგათ რით დაწამლეს ხალხი. იციან და ახლა დადეს ჩვეულებს დასკვნა იციან.
ქართული ოცნების წევრებმა უფრო აქტიურად დაიწყეს დასავლეთის ლანძღვა, ნახოთ ევროპის ქვეყნებზე სახალისო შეტევები ამ კვირის. შემოგთავაზებთ ირაკლი კვირცხალიას მკაცრ განცხადებას. საკუთარ ქვეყანას მიხედეთ, საკუთარ ხალხს მოусმინეთ. ირაკლი კვირცხალია ბრიტანეთის მთავრობას ელაპარაკებს. აბა ვნახოთ ლევან მახაშვილის გალაშქრება საფრანგეთზე. ლევან მახაშვილის საფრანგეთის რეზოლუციაზე რაც უნდათ ის მოითხოვონ, თავზე ეშლებათ ქვეყანა. საფრანგეთის მთავრობას თავზე ეშლება ქვეყანა. მე პირადად ჩემი თვალით რომ არ მქონდეს ნანახი რამ ძიმე მდგომარეობა საფრანგეთში არ დავიჯერებდი. ეხლა ვიყავი ჩასული ამ გამვლელ ქალს ვკითხე, გავაჩერე ქალი და ვკითხე, მოგწონთ მაკრონის პოლიტიკა თქო და იცით რა მიპასუხა? აბა რა გითხრაო, კრუასანი გვაქვს, კრუასანსავ ჭაამთო. ტრიუფელი გვაქვს, ტრიუფელსავ ჭაამთო. დაქცეულია საფრანგეთის ეკონომიკა, მშიერია ხალხი, პურის ფული არა აქვთ, კრუასანებს ჭამენ. კრუასანებს ხალხი. ანუ ბრიტანეთმა თავის თავს უნდა მიხედოსო და საფრანგეთს თავზე ეშლება ქვეყანა. ანუ ზესახელმწიფოებს ელაპარაკებიან ადამიანები, რომელთაც სახეზე ჩვენც კი ვერ ვცნობთ ვინ არიან. მართლა არ ვიცი ეს ვიღაცა არ ვიცი, მახაშვილი თუ რა კვირცხალი თუ რა არ ვიცით ვინ არიან. აი როგორი დაუმახსოვრებელი ხალხია, იცით, აი გადადექისაც რომ ვერ ეტყვი, იმიტომ რომ ისიც კი არ იცი სად დგას, საიდან უნდა გადადგეს. აი ეგეთი ადამიანები ლაპარაკობენ. ბრიტანეთის საზოგადოებრივ მაუწყებელს BBC-ს ქართულმა ოცნებამ საკუთარი პროპაგანდისტული არხი დაუპირისპირა. მოდით ვნახოთ რაში გამოიჭირეს BBC რუსთავიორმა, ვნახოთ. რა გამოიძია ბრიტანეთის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა BBC-მ, რომლის აბრევიატურაც უცნაურად ემთხვევა, რომ ბენზილციანიდის შემოკლებულ აბრევიატურას ასევე BBC-ს. როგორი სასიკვდილო დარტყმა მიაყენეს BBC-ს, ხედავთ? ფაქტიურად ჩამოშალეს ეს ვითომ მედია გიგანტი. ხედავთ ხალხო, სად გამოიჭირეს BBC ეს აბრევიატურა ემთხვევა იმ ქიმიურ ნივთიერებასო. ისე რომ დავაკვირდი BBC-ში ბაკურ ბაკურაძეც ემთხვევა პირველი 200-ო. BBC, ანუ ბაკურ ბაკურაძე, BB და C ბაკურ ბაკურაძე, C-ზე რა შეიძლება, რა სიტყვა იწერება, ბაკურ ბაკურაძის სიმკაცრე, აი ესე BBC, ან ბაკურ ბაკურაძის სილამაზე, BBC, ესე ჩვენც ესე გავშიფროთ, ბაკურ ბაკურაძის სილაზე, სინარნარე შეიძლება, ბაკურ ბაკურაძის სინარნარე, ანუ BBC. ეს ვიდეო რომ ვნახე, აი რუსთავიორის მიმართ დაახლოებით როგორი გრძნობა გამიჩნდა, იცით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, აი სათუთად მოვლით მანქანას რომ გამოცვლი და მერე გაიგებ რომ შენი ძველი მანქანა ახალმა მებატრონემ დაამტრია. აი ასე ვარ ეხლა სადღაც აი ესე ვარ რუსთავიორის მიმართ, სადღაც მაინც მენანება, მიხვდით, მენანება დაახლოებით 17 წელი გავატარე ამ ტელევიზიაში. ევროპა და სრულიად ცივილური სამყარო ხომ მოვიმდურეთ. არც მეზობლებთან გვაქვს კარგად საქმე, უკვე აზერბაიჯანთან და სომხეთთანაც დაეძაბათ ურთიერთობა. პირველი ტვირთი უნდა გაეგზავნა აზერბაიჯანს სომხეთისთვის და სავარაუდოდ რუსეთის დავალებით 400%-ით გაუძვირა საქართველომ ამ ტვირთვის გადაზიდვა. მე რო გეუბნებოდით რომ ესენი რაღაცა უბედურებას დამართებენ ამ ქვეყანას, თქო არავინ მიჯერებდით. სოფლიო ლიდერები კი არა, აგერ უკვე მეზობლებსაც ეზიზღებათ ესენი. მალე ქართული ოცნება იქნება კორონავირუსით ინფიცირებული ადამიანივით. არავინ რო არ ეკარება და კართან საჭმელს რო უტოვებენ და რო გარბიან. აი ასეთ მდგომარეობაში ჩაგვაგდებენ ყველას და ამ ქართულ ოცნებას. ეს გაუკეთეს ქვეყანას, რომელმაც რუსეთმა რომ გაზი გაგვითიშა, გაყინვისგან გვიხსნა. აი ამ ქვეყანას შესთავაზა კობახიძემ 400%-ით ძვირი ტარიფი. მე მგონი რაღაცა გეშლებათ, ქოცებო. ბოლო-ბოლო თქვენ ალიევი ბერდია სიჭინავა ხომ არ გონიათ სტუდიიდან რომ გაბრაზდება და გაბრაზებას რეკლამის მეტი არაფერი აღარ მოყვება ხოლმე ამ ყველაფერს. ალიევი ცოტა უფრო სერიოზული ფიგურა მეჩვენება მე ასე ვფიქრობ. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ნუ გონიათ რომ ქართული ოცნება პარტნიორების გარეშე დარჩა. მესმის რომ ყველასთან ცუდი ურთიერთობა მაგვარს, ჩვენ ყავს ჭეშმარიტი პარტნიორები. ნახოთ მაღალი დონის შეხვედრა. სონღულაშვილი კენიელ კოლეგას შეხვდა, ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის მინისტრი
უეჭველი ხა კენიასთან რაზე უნდა შეხვედრილიყო, უეჭველი ახალ ბაობაბებზე გააგზავნა ბიძინამ, იმიტომ რომ არ ამგონია კენიასთან ქართული ვაზის ჯიშების გამრავლების საკითხზე შეხვედრო და მე ესე ვფიქრობ. შეხვედრაც ძალიან მალე დამთავრდაო, ესე მითხეს, შეხვედრის დეტალები ვიცი, ესე ხო მივიდა ეს და ჰაი, ბაობაბი? Yes, ხუთი ბაობაბი, ხუთი. ოკეი და ესეთ შინაარსის იყო და ესეთ დამთავრდა. აბა სხვა რა უნდა გვაკავშირებდეს კენიასთან, მე არ მესმის ძვირფასო მეგობრო. რამდენიმე დღის წინ პარლამენტმა დაამტკიცა განათლების რეფორმა, რომელიც სპეციალისტების და პროფესორ მასწავლებლის შეფასებით უკან გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ ჩვენ კომპეტენტური ადამიანების აზრი გვაინტერესებს, ხვდებით? ამიტომ ნახოთ ვიდეო, რას ამბობს განათლების კომიტეტის წევრი გენო პეტრიაშვილი, ძვირფასო მეგობრო. ესე იგი ჩვენ მომსწრეები გავხდით ძალიან დიდი და ძალიან ქართული საქმისა, რასაც გვია ჩვენი სტუდენტების უფასო სწავლა განათლების მიღება. ესეთი მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩვენი გუნდის ძალიან დიდი დამსახურება და დიდი მადლობა მინდა უთხრა თითოეულ ჩვენთაგან, თითოეულ გუნდის წევრს, ლიდერს იმისთვის, რომ ეს ეზრუნავს ქართველ ახალგაზრდებზე და სტუდენტებზე და ეს მართლაც ქართული და ძალიან ეროვნული საქმეა, მინდა გითხრათ. მადლობა მინდა უთხრა თითოეულ ჩვენთაგანს, რომ აი ამ რეფორმისთვის მადლობა თქვენ, მეც მადლობა პირადად და მადლობა გენო. რატო არ აკპასუხობ გენო? მადლობა თქო. მე თვითონა ვარ გენო. არაფრის გენო, არა მადლობა. აბა მე აქ რისთვისა ვარ ახლა რო? ჯიგარი ხარ გენო, კარგად კაი სიტყვა იყო. მაგრამ გენო ეს განათლების რეფორმა ახლა შეცვლის სწავლის დონესა ფუნდამენტურად, ახლა ეგ მაინტერესებს, შენც კიდე ცოტა მკაცრად უნდა უთხრა, თქვენ შემიძლია თქვენ რა ბალღების განათლებას რომ მიახდი რა. აი პროფესორ მასწავლებლებს არ უნდა გადამზადება, ეგეც უნდა დავისახოთ პრიორიტეტათა, უნდა გეთქვა იქა, უნდა გელაპარაკა კარგად. ნუ ხარ ესეთი მორიდებული. ისე აქ ორი ვარიანტია, ერთი ის რომ პეტრიაშვილი საკუთარ თავს მადლობას უხდის და მეორე ის რომ პირველ და მეორე პირში საუბარი ერევა. ორივე შემთხვევაში განათლების რეფორმას ამაზე ნაკლები ინტელექტუალი არ უნდა აფასებდეს ძვირფასო მეგობრო. გენო პეტრიაშვილმა რა ვიცი დიდი განათლების მინისტრი დაახეთქოს ზურგზე მოგვერდით. რა ვიცი სხვა რა უნდა გააკეთო, ძალიან გთხოვთ რა. სხვა დამატებით პასუხისგებლობას ნუ არ აკისრებთ. იწვის ამის ცოდით მთელი საქართველო, არ შეიძლება. რამე ეგეთი საჭიდაო თუ არის, შეგიძლია ჩართოთ და განათლების რეფორმაზე ნუ გვესაუბრებიან განათლებული ადამიანები. მიუხედავად ამდენი საფიქრალისა, ქართული ოცნება ყოველთვის ფიქრობს საკუთარ მოსახლეობაზე. ნახოთ, გორის საკრებულოს ახალი ინიციატივა დემოგრაფიული პრობლემის მოსაგვარებლად და წასახალისებლად. მეხუთე შვილზე 5,000 ლარი, მეექვსე შვილზე 6,000 ლარი, მეშვიდე შვილზე 7,000 ლარი და ასე შემდეგო ახალი ფულსაძლევი ხალხს. ესე იგი 10 ბავშვზე 10 ბავშვი, მე-10 ბავშვზე უკვე 10,000 ლარია ხალხო, აბა იფიქრეთ. 20 ბავშვზე 20,000 ლარია. 30 ბავშვზე 30,000 ლარია, 70,000 ლარად უკვე კაი მარშრუტკას იყიდის ადამიანი და ესე 30 ბავშვი რო ატაროს. წინ და უკან. და 70 ბავშვზე წარმოიდგინეთ 70,000, კაი ოთახნახევრიანი ბინაც მოგივა ეს 70 ბავშვი რო აცხოვროს, სადღაცაც ხო უნდა იცხოვრო რა ადამიანი. და ზოგადად ახლა რა ვიცი, შეგიძლიათ 30 ბავშვზე მანქანაც იყიდო და გაიქცეთ უბრალოდ სახლიდან. აი ბევრნაირი ვარიანტია. ორი დღის წინ პარლამენტმა მიიღო კიდევ ერთი არაადეკვატური ანტიკონსტიტუციური კანონი, მოდით ნახოთ კანონის შინაარსი. საფეხმავლო გზის ხელოვნურად გადაკეტვა 15 დღიანი პატიმრობას გამოიწვევს, განმეორებით შემთხვევაში კი მოქალაქე სისხლის სამართლის წესით დაისჯება. უკვე ბორდიულზე დგომასაც კრძალავენ ძვირფასო მეგობრებო, ისეთ მარაზმშია გადავარდნილი ქართული ოცნება, რომ შეიძლება რუსთაველის გამზირი კონფლიქტის ზონად გამოაცხადონ და რუსებივით მავთუხლართები გააბან. ანუ ბორდიულზე მიმავალი თუ შემთხვევით თასმების შესაკრავად დაიხარა, რომ გასწორდები შეიძლება ციხეში იყო, იმიტომ რომ მოძრაობა შეაფერხე, ამის გამო იჭერენ, რომ მოძრაობა თუ შეაფერხე ბორდიულზე, ჩვეულებრივად მოდიან და 15 დღე გაპატიმრებენ. ეგეთი, რა ვიცი, რამდენი ქვეყანაა, 200 ქვეყანა არის და
დავით ჩამოვრეკოთ ყველა ქვეყანაში არის ხალხო ეგეთი რამე არსებობს, მე არ ვიცი. აი ახლა არის საჭირო დიდი პროტესტი მე თუ მკითხავ, მაგრამ ოპოზიციის მთავარი ბირთვი ციხეშია, ხოლო დანარჩენი ნაწილი ხალხს იმიტომ ვერ იყოლიებს, რომ ვერ იმახსოვრებენ ვინ არის. ვინ რომელ პარტიაში მართლა მეც ასე ვარ, იმიტომ რომ ვერ ვიმახსოვრებ ხალხო. გამოდიან ოპოზიციის უკვე ახალი ლიდერი, მაგრამ ვერ ვიმახსოვრებ. მართლა ასეა. თან რომელიღაცა პარტიის გაურკვეველი სახე რომ იძახის, რომ რომელიღაცა პარტიის გაურკვეველ სახეს საერთოდ არ დავდგებიო. ეგ ხომ საერთოდ მაბნევს. ვინ ვისთან არ დგება უკვე ვეღარ ვერები. ამიტომ რომ გავიგოთ ვინ სად არის და ეს ყველა დაუმახსოვრებელი სახეები უნდა ამოვშანთოთ პარტიის ლოგოებით სახეზე, იმიტომ რომ დამახსოვრებით შანსი არ არის დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ 5 წელია ეკრანზე არიან და განსხვავებული ნაკვთიც კი არა აქვთ და ამიტომ ეს შანთით უფრო აი მივხვდებით ვინ რომელი პარტიის წევრია და საით რა პოზიცია აქვს, მოდი ესე ვთქვათ. ოპოზიციონერები მოკლედ ერთ სიტყვით პლასტიკური ქირურგიის მსხვერპლებს მაგონებენ ყველა ერთმანეთს გავს. ვეღარ ვასხვავებთ ვერავისგან. მაგრამ ამბიციები კი აქვთ დაბერილი. მეც არ მოვიკვდა. უკვე ბორდიულზე ვერ გააკეთებ აქციას. რა ვიცი, კიდე რა უნდა ქნან, ეს ოპოზიციას არსად ჩანს. ქუჩას ვინჩივის, გასაპროტესტებლად თოქ-შოუ სტუდიაშიც კი აღარ მოდიან, ეზარებათ სახლიდან გამოსვლა და ძირითადად უფრო ჩართვებზე არიან ხოლმე ამ თოქ-შოუებში. ამიტომ მე ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ. ოპოზიცია კი არ უნდა მოერგოს ხალხს. ჩვენ ხალხი უნდა მოვერგოთ ოპოზიციას. აწი ყველა უნდა შევიკრიბოთ ოპოზიციონერების სახლებთან. ისინი 1-5 წუთით გადმოგხედავენ აივნიდან. 5 წუთით იმიტომ რომ ცივა უკვე და დიდი ხანი ხა გარეთ ვერ გაჩერდებიან. ამ 5 წუთში სიტყვიერად დაგმობენ ქოცების უმსგავს ქმედებებს და ხალხით წავალთ ჩვენ გზაზე. ამ კონკრეტულ სიტუაციაში ოპოზიციას ფიზიკურად მეტი არაფერი შეუძლია ძვირფასო მეგობრებო და მთავრობის მოსაყანყალებლად ეს აქტივობაც საკმარისია. ამიტომ ყველანაირ კანონს და ყველანაირ ოპოზიციას მოვერგებით ხალხი. ამიტომ ვერ მოგვედებიან. ადრე ვერ მოგვერევიანს ვამბობდი ხოლმე, მაგრამ ამ მდგომარეობას ეს უხდება, ვერ მოგვედებიან. რა ვიცი, ისეთია ცოტა რაღაცა ისეთი ჰაეროვანი სიტყვაა უფრო. ვერ მოგვედებიან. დიდი მადლობა. ეს იყო ჩემი მონოლოგი, იმედია სულ მალე ჩემს შოუს მუსიკალურად გააფორმებთ ბენდი თამბელეკების შეხედვით. მადლობთ. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ. კანის ინტენსიური დატანიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.